მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო. დიდი ხანია არ გავიშლე ჩვენ ოშო ძენ ტარო, ხო ესეა? და თქვენთვის გაიშლება დღეს ასეთ თემაზე. Რას მოგიტანთ მომავალი წელი? როგორ ხედავთ თქვენ ოშო ძენ ტარო მომავალ წელს? Როგორ ხედავთ უმაღლესი ძალები მომავალ ახალ წელს, მათი მფარველობა, მათგან წამოსული აი ესეთი მინიშნებები, რამდენად ახლოს არიან უმაღლესი ძალები თქვენთან მიმართებაში მომავალ წელს, მათგან წამოსული დახმარება, მათგან წამოსული მხარდაჭერა და ასე შემდეგ და მფარველობა მათგან. Შევხედოთ, როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო მომავალ წელს თქვენთან მიმართებაში. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. მომავალი წელი, ზოგადად, როგორ ხედავს? Აქ ჩანს სიტუაცია, რომ თქვენ ინტუიციას, მინიშნებებს, საერთოდ არ აქცევთ ყურადღებას. Აქ ჩანს სიტუაცია, როცა არც ტაძარი გახსენდებათ და არც სამყარო, არც ღმერთი და არც უფალი. თქვენ თქვენი ინტერესებით მოქმედებთ. აი ნახეთ, ფარველი თქვენი ანგელოს გეუნებით, გეუბნებათ, მომყევი, მაგრამ თქვენ მაინც უკანიხევთ, უკანდრიალებთ, სხვა მიმართულებით მიიხართ. ანგელოზი მფარველი გეუნებათ, მომყევი, მაგრამ არა, ჯიუტად მაინც თქვენი მიმართულებით მიიხართ. მოდით ნახოთ, აბა შევხედოთ აი ეს მიმართულება, სად წაგიყვანთ მომავალ წელს? ეს მიმართულება სად წაგიყვანთ თქვენ? რისკი. Ძალიან რისკის შემცველია ეს თქვენი გზა, თქვენი არჩევანი. Ვერ გეტყვით, რომ პროცენტულობით რა მოგებას ნახავთ თქვენ ამ გზიდან. Უფრო არის სარისკო. Შეიძლება, ასე ვთქვათ, ვერ გაიტანოთ გოლი და როგორ გითხრათ, აი მარცხით დასრულდეს ეს თქვენი ჩანაფიქრი, გესმით? აი თქვენი ეს გზა, თქვენი ეს გზა, მოდით ასე ვთქვათ, 80-20-ზე, აი ესეთ პროცენტულად 20% გამარჯვების, 80% დამარცხება, 20% გამარჯვება, აი რაღაცა ესე გიღირთ. მოდით ნახოთ თქვენი ჩანაფიქრი აი ამ გზაზე, როგორ ხედავს ამ გზაზე თქვენი ჩანაფიქრს? თქვენი ჩანაფიქრს, რომელსაც თქვენ გეგმავთ მომავალ წელს, შევხედოთ. თქვენი ჩანაფიქრი ძალიან გულით კი გინდათ რომ მოხდეს ის, რაც გინდათ რომ მოხდეს მომავალ წელს, იმიტომ რომ ეხლა თქვენ ხართ აი ასეთ მდგომარეობაში. ასეთ მდგომარეობაში დადგუნული ფიქრებით, რომ გინდათ ბედნიერი იყოთ, რომ დაბრუნდეს კონკრეტული პიროვნება, ან და დაგებრუნდეთ კარგი სიტუაცია, ისეთი რომელიც გაგაბედნიერებთ. და იცით რა, თქვენი სურვილი, ამ სურვილს სიცრუეში შეყავხართ და გგონიათ, რომ აი ეს გზა, რომ ეს თქვენ დაისახეთ სამომავლოდ, მიგიღვანთ სწორედ აი ამ ჩანაფიქრის ასრულებამდე. ნახოთ, ჩანაფიქრის ასრულება. რამდენად არის პერსპექტივა მომავალში თქვენი ჩანაფიქრის ასრულება? აქ არის აი ესეთი სიტუაცია, ჩანაფიქრის ასრულება. არის რაღაცა, რაც სრული ბედნიერებისთვის არის საჭირო, აი ეს რაღაცა. ნახოთ ეს რაღაცა რა არის. რა უშლის ხელს თქვენი ჩანაფიქრის ასრულებას? ნახეთ, რა უშლის ხელს თქვენი ჩანაფიქრის ასრულებას. თქვენი ჩანაფიქრის ასრულებას ხელს უშლის ჩემოკარგებო, ძალიან ქაოსური ესეთი, ძალიან ქაოსური აზრები, არასწორი მიდგომა კონკრეტული სიტუაციის მიმართ, არასწორი მიდგომა და აი ეს სიტუაცია, რომელსაც თქვენ ასე ვთქვათ, რქებით აწვევით და გინდათ რომ მიაღწიოთ. ნახოთ, აბა შევეკითხოთ, რამდენად არის თქვენთვის ბედნიერების მომტანი. თქვენ ხომ არ იცით ეს სიტუაცია, თქვენ კი გონიათ რომ ბედნიერებას მოგიტანთ, მაგრამ მოდით აბა ვკითხოთ ტაროს, რამდენად არის ბედნიერების მომტანი ეს თქვენი ჩანაფიქრი.
აქ ჩანს ჩაკეტილობა. Თქვენ ხართ პიროვნება ადამიანი, რომლისთვისაც სულაც არ არის საჭირო აი ის საკითხი, რასაც თქვენ ცდილობთ რომ მიაღწიოთ. Იმიტომ რომ თუნდაც მიაღწიოთ, თქვენ მაინც ვერ გამოიყენებთ. Მინდა გითხრათ პირდაპირ, მაინც ვერ გამოიყენებთ, იმიტომ რომ აქ ამოვიდა ესეთი სიტუაცია. Თქვენი მორალურობა, თავშეკავება, არა ამას როგორ ვიზავ, არა იმას როგორ ვიზავ, მაგრამ გაქვთ სურვილი. Სურვილი გაქვთ, მაგრამ რამდენად გაკაჩავთ და რამდენად გჭირდებათ ეს თქვენ, ამაზე არ დაფიქრებულ ხართ. Აი, გინდათ და მორჩა. Ქსურთ და მორჩა. Მაგრამ რამდენად გჭირდება და რამდენად რომ აღმოჩნდებით მერე იმ სიტუაციაში, რამდენად საჭირო იქნება თქვენთვის, არ იქნება საჭირო. Მოდით ნახოთ, რამდენად საჭირო იქნება ეს თქვენთვის. აბა ნახოთ, როგორ იგრძნობთ თავს თქვენ ამ სიტუაციაში. Ამ სიტუაციის არსრულების შემთხვევაში როგორ იგრძნობთ თქვენ თავს. Აი, აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. Ნახეთ, მიმღებლობა. Კი ბატონო. Ბედნიერება ჩანს აქ. Კი ბატონო. Დავასწარი ტაროს პროგნოზ ჩემი მოსაზრებით და ამოვიდა ტაროში აი ესეთი რაღაცა, რაც თქვენ გულით გინდათ. Როგორ იგრძნობთ თავს თქვენ აი ამ ჩანაფიქრის მიღწევის შემთხვევაში? ბედნიერად იგრძნობთ თავს. Კი ბატონო, ჩანს ესე. Ვნახოთ აბა პერსპექტივა, რამდენად დიდხანს გაგრძელდება ეს ბედნიერება. Აბა ვნახოთ, შევხედოთ, მე მინდა გულდასულით რომ დიდხანს გაგრძელდეს. Არი ფიქროთ რომ ეხლა იმდენს ამოვიღებ, არ განსრო სანამ უარყოფითი არ ამოვა? Არა, მაგი არი ფიქროთ, მე პირიქით მოწადინებული ვარ რომ ეს ყველაფერი იყოს ხანგრძლივი ბედნიერება. Მაგრამ იქიდან გამომდინარე რომ ცხოვრება არის კიბე, ცვლილებებით არის და ასე ვთქვათ, მოულოდნელი სურპრიზებით ახსავსე, ხო შეიძლება რომ შეიცვალოს ეს ყველაფერი? Გინდათ რომ გავაგრძელო? გინდათ იცოდეთ რა შეიძლება მოყვეს ამას? Რამდენად დიდხანს გაგრძელდება ეს სიტუაცია? გინდათ იქნება არ გინდათ? Მოდით მე გავაგრძელებ და თქვენ ნუ მიიღებთ, იმიტომ რომ ეს მაინც ხო საჯარო გაშლა ხო ესეა. Რამდენად გაგრძელდება? ეხლა ნახეთ აქ რა ხდება. ეს სიტუაცია თავისთვის კი ბატონო, კარგი ბედნიერი სიტუაცია, მაგრამ რაც შეგეხებათ თქვენ, აი თქვენ კი უნდა შეცვალოთ თქვენი მიდგომა რაღაცა საკითხებში და აი ტვინში, გონებაში უნდა შეცვალოთ. Რატომ ვერ ანებებთ წარსულზე, რატომ ხართ ჩაფღაუჭებული? აი და პირდაპირ ესე ქვია ამარგან, წარსულზე ჩაფღაუჭებული. Ხომ გინდოდათ რომ ბედნიერებისთვის მიგეღწიათ? ეხლა ამ ბედნიერებაში არ ვაკონკრეტებ მე, ეს პირადი ურთიერთობის ბედნიერება თუ კარიერული ბედნიერება. თქვენ თვითონ მიხვდებით რა სახის ბედნიერება ეს, იმიტომ რომ შეიძლება ნუ სხვადასხვა სფეროს ეხებოდეს ეს ბედნიერება, ხო? ვისთვის რა არის და ვისთვის რა ბედნიერება. აი აქ ჩანს რომ თქვენი ჩარჩენა ხდება წარსულში. ესე იგი ნახეთ, ხდება, აღწევთ რაღაცა ბედნიერებას, რაღაცა საფეხურებით მაღლა ადიხართ, მაგრამ წარსულზე ფიქრობთ. აი ეს იქნება ხელისშემშლელი და ეს იქნება აი ის მომენტი, როცა შეიძლება თქვენი ეს მიღწევები ჩამოქვეითდეს, ასე ვთქვათ. გესმით? რასაც თქვენ მიაღწევთ ბოლო პერიოდში, აი ეს მაგალითად ბედნიერება, ხო? ეს შეიძლება კიდევ გიმეორებთ, ეს შეიძლება ეხებოდეს წარმატება ფინანსურ კარიერას და პირად ურთიერთობას. Თუ არ დაანებებთ კარიერაზე ისა უკაცრა, თუ არ დაანებებთ წარსულზე ფიქს, ამან შეიძლება გააფუჭოს თქვენი სიტუაციები ყველა სფეროში. ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა თქვენს მშვიდ ცხოვრებას. Როგორ ხედავს აბა მომავალში, შევხედოთ. თქვენს მშვიდ ცხოვრებას როგორ ხედავს მომავალში? მშვიდი ცხოვრება კი არა და ისეთი ბედნიერი ხართ რომ აი არ ვიცი. აი ნახეთ, ის დათრგუნულობა, ის პესიმიზმი რაც ქონდათ წარსულში, ეს ყველაფერი ამ ყველაფერს უშვებთ გარეთ. ხდება თქვენი აბსოლუტურად აი გამოცვლა, აი ამ ხალისით, ამ პოზიტივით, ამ იმედიანობით,
თქვენ არ ღებთ იმ მოჯადოებულ წრეს, რომელ წრეშიც იმყოფებოდით აქამდე. Ახალ მომავალ წელთან ერთად მოდის ცვლილებების პერიოდი თქვენთან, თქვენ ცხოვრებაში. Ეს ეხება როგორც პირად საკითხებს, ასევე ფინანსურ საკითხებს. Და მოდით შევეკითხოთ ახლა. Მოდით შევეკითხოთ ახლა. Parveli angelozebiscan, rugorim parvelo bagacto, rugorim hartacera gaft. Rugorim hartacera gaft, parveli angelozebiscan. Isetim hartacera gaft, rom shegizliat, asevtkat pehe pehe gadai dot, da, iseimok medot, udar delat, udar delat. Ai, წარმოიდგინეთ ხელის გულზე რომ იყოთ, ai ესე და გადაგიყვანოთ სამყარომ, ai ესე. Ერთი მოვლენიდან მეორეზე, მეორე მოვლენიდან მესამეზე, ერთი სიტუაციიდან მეორე სიტუაციაზე და ასე შემდეგ. Უვნებლად. Უვნებლად რომ გაატაროთ დრო. Რაღაცა პერიოდი იქნებით ai ასე უდარდელად. Სამყაროსთან თანა მონაწილეობა ჩანს, ai ასე. Თანა მონაწილეობა. Სამყაროსთან ერთად. Ვნახოთ ახლა ზეციური მასწავლებლები. Რამდენად წამოვა თქვენკენ აი ეს ზეციური მინიშნებები და რამდენად აქცევთ თქვენ ამას ყურადღებას შეხედოთ. Მინიშნებებს აუცილებლად უნდა მიაქციოთ ყურადღება. Შეიძლება ახლა თქვენ დაგებადოთ ასეთი შეკითხვა, რას ნიშნავს მინიშნებები? Ai მაგალითად ქუჩაში მიდიხართ და ჩაუვარეთ ორ ადამიანს, რომლებიც საუბრობენ. Am საუბრიდან შეიძლება თქვენამდე მოვიდეს რაღაცა ფრაზა. Რაღაცა ფრაზა. Და ეს უბრალოდ არ ხდება. თქვენამდე მოვა ის ფრაზა, რაც უნდა იცოდეთ თქვენ. Რაც თქვენზედაც განხორციელდება. Აი ეს არის მინიშნება. Ან შეიძლება ტელევიზორის ყურების დროს შეიძლება რაღაცას აკეთებდეთ, მაგრამ რაღაცა ფრაზამ მიიქციოს თქვენი ყურადღება. Აი ეს არის მინიშნება. Აი რაღაც აი ასეთი რაღაცებით მოხდება მინიშნება. Ან შეიძლება წაკითხვის დროს სოციალურ ქსელში რაღაცას მოკრათ თვალი, ესეც მინიშნება. Შეიძლება რაღაცა სიტუაციაში აპირებდეთ წასვლას და ხელი შეგეშალოთ რაღაცის გამო, ესეც მინიშნება, რომ თქვენ არ უნდა წახვიდეთ იქ. Ხო გესმით? Აი ამებს მიაქციეთ ყურადღება. Ესე იგი, ზეციური მასწავლებლებისგან რა მინიშნებები იქნება მომავალ წელს და როგორი მუშაობს ეს მინიშნებები თქვენთან მიმართებაში. შევხედოთ აბა. Ზეციური მასწავლებლებისგან მომავალ წელს ზეციური მასწავლებლები განსაკუთრებით ახლოს იქნებიან თქვენთან. Ამას შეხედეთ, სამყარო, ფორტუნა, ბედი. Პირდაპირ ამოვიდა ამასთან დაკავშირებით. Თქვენ ცხოვრებაში ცვლილებების პერიოდი დგება ძალიან მალე, რამდენიმე დღეში. Და ვნახოთ აბა ეს ცვლილებები რასთან არის დაკავშირებული. ცვლილებები, რომელიც ახალი წლის დადგომასთან ერთად მოდის. ეს ცვლილებები დაკავშირებულია, ამას შეხედეთ, ინტენსიურ მოქმედებებთან. Ადამიანი, რომელიც ინტენსიურად ისეთი ენერგეტიკა, ისეთი ენერგია ტრიალებს თქვენში, და ამ ენერგიას აბა ვნახოთ როგორ გამოიყენებს. Ფაქტიურად ცეცხლოვანი ენერგიები, სურვილი, იმედი რომ გამოვა ეს რაღაც. Ვნახოთ აბა როგორ რასთან მიგიყვანთ აი ეს ენერგიები და როგორ თავდება აი ეს თამაში, როგორ დამთავრდება. Ფაქტიურად თამაში, იმიტომ რომ ჩვენ ვართ სპექტაკლის მონაწილეები. Ცხოვრება არის დიდი სპექტაკლი, ხო? ეს უნდა გავითავისოთ, ესეა. Ცხოვრება არის დიდი სპექტაკლი, ჩვენ კი ვართ მსახიობები ამ დიდ სცენაზე. Ნახოთ. Იქნება აქ ესეთი მომენტები, როცა უნდა დაფიქრდეთ, თუ როგორ მოიქცეთ და არის გამოსავალი და ამ დროს მოვა თქვენთან მინიშნება, სამყაროს მინიშნება კოსმიური ენერგიების სახით, ჩამოვა აი აქ თქვენამდე მოვა. Თითქოს რაღაცა დაგაფიქრებთ, მაგრამ მერე გაიხსნება გზები და გამოჩნდება გამოსავალი. აი ჩემო კარგო, თქვენ ხართ ადამიანი ამ
Ruitvan am საზოგადოებაში გამორჩეული ადამიანი, რომელსაც სიტყვა ეთქმის, თავისუფლად, იმიტომ რომ თქვენი პოტენციალი ამის საშუალებას და უფლებას გაძლევთ. თქვენ ხართ განსხვავებული ადამიანი. Ცხვრის ფარაში ლომი, ლომი ლომია და ცხვარი კიდე ცხვარია, ცხვარი ცხვარი და ლომი კიდე ცხვარი. ლომი არის ძლიერი, დამოუკიდებელი, ხო? Ის არის თავისუფალი. Თქვენ ხართ ლომი, თქვენ შეგიძლიათ დამოუკიდებლად იმოქმედოთ და მიაღწევთ კიდევაც. Თქვენი პოტენციალი ჩანს აქ. Ai ესეთ ინფორმაცია იყო ოშო ძენ ტაროსგან შემოკარგებო. Ძალიან კარგი რომ ვინც მიყურეთ, ჩვენიერი კარგი ინფორმაცია იყო თქვენთვის, ეს ინფორმაცია იყო თქვენთვის. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და აწკაპეთ და ლაიქეთ ამ ინფორმაციის საპასუხოდ. Ეს თქვენი მადლიერება აუცილებელია პირველ რიგში თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და ვთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Თქვენ გეცოდინებათ, როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.